ეს ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელი ქვემო ბოლნისია. ეს კი ქვემო ბოლნისის მკვიდრი ქართულის მასწავლებელი თურანა ჯალილოვაა. მე ვარ თურანა ჯალილოვა, 24 წლის, ქართულის მასწავლებელი ვარ, სკოლაში მუშაობ და თან ჩართულ ვარ სოფლის მეურნეობაში. ძალიან მიყვარს ქართული ენა, ამას აქვს ორი მიზეზი. პირველი ის, რომ დედაჩემმა ანუ თავის დროს ვერ მიიღო განათლება და ეს წანაცვლებდა მას და სულ ოცნებობდა, რომ მე გავხდე ქართულის მასწავლებელი და სახელმწიფო ენის არცოდნის საკითხი წამაცხებდა. მიდიან ბანკებში, მაღაზიებში, აფთიაქებში, არისიან აქაური ხალხმა ქართული ენა და ძალიან უჭირთ. ამიტომ მე გადავხდე, რომ ქართულის მასწავლებელი გავხდები და დაბრუნდები ჩემს სოფელში და მუშაობა დავიწყებ აქ და დავეხმარები მოსწავლეებს, რომ მიიღონ განათლება და ისახონ თავისი მიზნები და ამ მიზნების მისაღწევად ყველაფერი გააკეთონ, არ დაეზარონ. ძალიან მიყვარს ჩემი მოსწავლეები. ჩვენ მოსწავლე მასწავლები კი არ და უფრო თუ მეკობრეები ვართ. ანუ მე ძახიან თურანა და არათურან მასწავლებელი. მღავს 3 კლასი, 1-ი, 2-ი და მე-3. მოსწავლებს არ მოსწონთ სტანდარტული გაკვეთილები. ანუ ყოველთვის უნდა რომ რამე სიახლე ნახონ გაკვეთილზე. მაგათაც მე ვიყენებ როლურ თამაშებს, ჯგუფურ თამაშებს. ფიქრობ რომ ამით მათი მოსმენის ნაჩვევა გაძლიერდება, უფრო დაინტერესდებიან. უყურებენ ქართულ ფილმებს, ზღაბრებს, გითხლობთ ერთად. თუმცა ქართულის მასწავლებლობა თურანას ინტერესების ერთადერთ სფეროს არ წარმოადგენს. როგორც თვითონ ამბობს, დაოჯახებამდე ის დროს ძირითადად მეგობრებთან და მეცადინეობაში ატარებდა. მეუღლის ოჯახში კი აღმოაჩინა, რომ სოფლის მეურნეობა ის საქმეა, რომელიც ასევე ძალიან უყვარს და აინტერესებს. ჩემს სახლში საერთოდ შეხება არ მქონდა ვაზთან, სოფლის მეურნეობასთან. ხოთ ვწავლობდი, ვერთობდი მეგობრებთან ერთად, მე რო დავაჯახდი, უკვე შეხება მაქვს. გვაქვს ვენახი, ორი ჭიშის არის, ქაწითელი და საფერავია. მამამთილს მამამის ცოდა ურჯის მოვლა, მერე მამამთილმა ისწავლა, ახლა ჩემ ქმარმაც იცის, ცოდა მეც ვიცი უკვე, დაინტერესებული ვარ. ღურძნებს ნაწის ვხიდეთ, ნაწის კი ვწურავთ, ქართულ წესით. სწავლობთ ერთმანეთისგან ბევრ რამეს და კარგი მეგობრებად ქართველები და ჩვენ. თბილისში რამდენიმე წელი ცხოვრობდა. უმაღლესი სასწავლებელი იქ დაამთავრა. თუმცა დედაქალაქში დარჩენაზე არასოდეს უფიქრია. ჯერ კიდევ ბავშვობაში გადაწყვიტა, რომ ცოდნა საკუთარ რაიონს და სოფელს მოახმაროს. უნდა რომ თავისი მცირე მეურნეობა ჰქონდეს და ოჯახის წევრებს და სტუმრებს ნატურალური პროდუქტით გაუმასპინძლდეს. თბილისში 5 წელი ვცხოვრე, მაგრამ საერთოდ არ ფიქრობდი, რომ იქ დარჩე და იქ ვიმუშაო. მე სულ ვოცნებობდი, რომ დაბრუნდები ჩემს სოფელში და აქ მივხვდები საქმეს. მასწავლებელიც ვიქნები, სოფლის მეურნეობაშიც ჩართული ვიქნები. სოფელს მიყვარს, იმიტომ რომ სუფთა ბუნება, აერია, ბავშვთაც კარგია, მინდა ძროხები მყავდეს. ბაღიც მინდა, პომიდორი, კიძრი, რაც კარტოფილი, ჩემთვის პატარ-პატარა ყველაფერი, რა მქონდეს. ამბობს, რომ ოცნება აუხდა. როდესაც მოსწავლე იყო, თურანასთვის მისაბაც მაგალითად მისი ქართულის მასწავლებელი იქცა. დღეს კი მაგალითს საკუთარ მოსწავლეებს თვითონ აძლევს. მისი მოსწავლეებიდან რამდენიმე უკვე ქართულის მასწავლებლობაზე ოცნებობს. თურანა ბავშვებს ქართულში სკოლის გარდა სახლში ამეცადინებს. ჯამსხის ფოთლებსა და დოდებს. ქართულ სასწავლის ოჯახის წევრებს და თავის შვილს, შვიდითვის ფატიმასაც. ჩემი ოღლე ცხოვრობდა ბაქოში და მიიღო იქ განათლება, უნივერსიტეტი დაამთავრა ბაქოში და ამიტომ საერთოდ არ იცოდა ქართული ენა. უკვე ვასწავლი ქართულ ენას, იცის ცოდა ლაპარაკობს. ვასწავლი მამამთილსაც, დედამთილსაც ქართული ენა. ჩემი აზრით ამ ცხოვრებაში რთული არაფერია. მე რა არის ცოდა არაფერი, უკვე ვიცი ძალიან ბევრი რამე, სახსაც ვალაგებ, ანუ ბავშვს მყავს, ქათმებსაც ვაჯმებ, ბურთენსაც ყვავილებიც მაქვს, სხვადასხვანაირი. ნუ ვისწავლე უკვე ბევრი რამე, რაც ამ სახლში, მამის სახლში არ ვიცოდი. საოჯახო საქმეებშიც აქტიურადაა ჩართული. განსაკუთრებით გემრიელი ხანგალი, ანუ აზერბაიჯანული ხინკალი გამოსდის, რომელსაც ყურუთთან ერთად მიირთმევენ. როგორც თურანა მაგვიხსნა, ხანგალი ქართული ხინკლისგან განსხვავებით ხორცის გარეშე მზადდება. კარგად გაბრტყელებულ უსაფუარო დაჭრილ ცომს მარილიან ადუღებულ წყალში ხარშავენ და ზემოდან ყურუც, ანუ ნივრით შეზავებულ
გამშრელ მაწონს ასხამენ. თურანა ფიქრობს, რომ ადამიანისთვის ყველაზე დიდი ბედნიერება საყვარელი საქმის პოვნა და საყვარელი ადამიანების გარემოცვაში გატარებული დღეებია. როდესაც გაკვეთილებიდან დაბრუნდება, საოჯახო საქმეებს მოითავებს და ერთ სასიამოვნო მშვიდ საღამოს მისი დიდი ოჯახის წევრები ჩაის დასალევად მაგიდასთან თავს მოიყრიან, ამ დროს კიდევ უფრო მეტად რწმუნდება, რომ სოფლის იდილიას და სიმშვიდეს ქალაქის მშფოთვარე ცხოვრების რიტმში არასოდეს გაცვლიდა. ამბობს, რომ თუ ადამიანს რაიმის გაკეთება გულითუნდა, ეს მას ყველგან გამოუვა. სირთულეებს არ მეშინია. ადამიან მოდა, ანუ მოუნდეს უბრალოდ, უნდოდეს გულიდან რამე და ბოლოს შეძლებს. მთავარი არის მონდომება და მთავარი გიყვარდა შენი საქმე.